მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, მინდა ახალი სასწავლო წლის დაწყება მიულოცო უმაღლესი სასწავლებლების პროფესორ-მასწავლებლებს, სტუდენტებს, საჯარო სკოლების პედაგოგიურ კოლექტივს, დირექციას, მოსწავლე ახალგაზრდობას და იმ პატარებს, ვინც წელს პირველად შეაღო სკოლის კარები. ყველას გილოცავთ ახალი სასწავლო წლის დაწყებას. დღევანდელი კონცერტი სწორედ ახალი სასწავლო წლის დაწყებისადმია მიძღვნილი. დღევანდელი კონცერტი თქვენ გეკუთვნით. თქვენთვის დღეს აქ ჩამოგზავდნენ ცნობილი მუსიკოსშემსრულებლები და მათ შორის განსაკუთრებით აღსანიშნავია კომპოზიტორი ზურაბ ჩინჩალაძე, პოეტი დავით ხურიძე და მინდა გითხრათ, რომ დღეს ბატონი დავითი იუბილეა და მიულოცოთ ყველანაირად. ჩემო ძვირფასო გორელებო, 1988 წელი იდგა, როცა ზურაბი სათავეში ჩაუდგა დათო ხურიძესთან ერთად ცნობილ ანსამბლ აილიას. ანსამბლი აილია გორის ერთ-ერთი საუკეთესო ვოკალური ინსტრუმენტალური ანსამბლი იყო. ის შეიქმნა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში, იმ დროს პიონერთა სასახლე იყო, მაშინ დირექტორი გახდით მე, ჩემთან ერთად თემურ ზაუტაშვილმა და 10 განსვენებულმა უნიჭიერესმა მუსიკოსმა მალხაზ ყვერნაძემ შევქმნით ეს ანსამბლი. ანსამბლი მზიურთან იყო ძალიან ახლო ურთიერთობაში და გორში აია, ხოლო საქართველოს მასშტაბზე თბილისში მზიური და ბევრი შეხვედრები ჰქონდათ ერთად. ანსამბლში ვოკალს ხელმძღვანელობდა ცნობილი ვოკალისტი, უნიჭიერესი ქალბატონი ნანა სამხარაძე, რომელიც დღემდე აგრძელებს აიას ვოკალური ჯგუფის ხელმძღვანელობას და დღეს ნანას ბავშვები მსოფლიო მასშტაბით არიან ცნობილები და დღევანდელ კონცერტში ისინი თქვენთვის შეასრულებენ სიმღერებს. ასევე მე არ შემიძლია არ აღნიშნო ქალბატონი ნანას გარკვეული პერიოდი დეკრეტულ შეულებაში ყოფნის პერიოდში ქეთევან ქუმსიაშვილი, ერთ-ერთი უნიჭიერესი, ასევე ჩვენი გორელი პედაგოგი, ვოკალისტი ხელმძღვანელობდა აიას. მოდიოდა აია, თაობები იზრდებოდნენ აიაში და ვიმეორებ კიდევ 1988 წელს მაშინ სასახლის დირექტორი გახდა ქალბატონი ნუნუ საბანაძე, სათავეში ჩაუდგა აიას ზურაბ ჩინჩალაძე, კომპოზიტორი, მომღერალი და პოეტი დავით ხურიძე, რომლის ლექსებზეც დაწერილ სიმღერებს დღესაც მღერიან თანამედროვე აიას მომღერლები. მე მახსოვს სახელის დარქმევა. თემურ ზაუტაშვილმა და მალხაზმა ბევრი იფიქრეს და ბოლოს აია, რამდენადაც იაკობ გოგებაშვილი გორელი იყო, ზუსტად აიათ იწყებდნენ სკოლაში პირველ ანბანს, აია დაერქვა ანსამბლს. და ეს ანსამბლი დღესაც ცოცხლობს და ქალბატონი ნანა დარბაზში მზადდება და მადლობა ქალბატონო ნანა თქვენ, რომ ამ ტრადიციებს სასახელო გააგრძელებთ. მადლობა ბავშვებს, მშობლებს ყველას, ვინც პირველი აიიდან დაწყებული
დღევანდელი აია ჩათვლი ამ ანსამბლის გვერდით ბრძანდებიან, ხოლო იმ თაობას, ვინც აღიზარდა, ვინც ყველა თაობას, რომლებმაც გაიარეს ანსამბლი აია და დღეს კვლავ სცენაზე დგანან აიას მომღერლები, ყველას უღრმესი მადლობა და წარმატებები მინდა უსურვო მათ. და დღეს დარბაზში ბრძანდება გორის რესურს ცენტრის დირექტორი ბატონი გია ბეზნიშვილი. მინდა გითხრათ, ვთხოვ ბატონ გიას მოგზადეს ჩვენთან, რამდენთაც დღევანდელი საღამო თქვენ გეძღვნებათ. ბატონმა ზურაბ ჩინჩალაძე და ბატონმა დავით ქურიძემ თქვენ მოგიძღვნეს ეს საქველმოქმედო საღამო და ეძღვნება ახალი სასწავლო წლის დაწყებას საგანმანათლებლო დაწესებულებაში. ვთხოვთ ბატონო გია მოგზადეთ სცენაზე და მოგილოცეთ ახალი სასწავლო. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, მოგესალმებით უყურებას. დღეს მართლა ძალიან ლამაზი დღეა, ჩვენ არა ვართ განებიღრებულები ასეთი ლამაზი შემოქმედებითი საღამოებისთვის. ეს საღამო ინიციატივით ბატონი რობერტის, ბატონი ზურაბის, ბატონი დავითის არის პირდაპირ მიძღვნილი ახალი სასწავლო წლის დაწყებისთვის. გილოცავთ თითოეულ მოსწავლეს, თითოეულ მასწავლებელს და გისურვებთ ნაყოფიერ შემოქმედებით ახალ სასწავლო წლის. ეხლა ისე ლამაზად, ისე შესანიშნავად დაახასიათა ბატონმა რობერტიმ, რომ თვალწინ გადამეშალა ის წლები, როდესაც აიას კონცერტები იმართებოდა და ჩვენც მაშინ შედარებით, რა თქმა უნდა, ახალგაზრდები ვინც ვიყავით, სიამოვნებით, ძალიან დიდი სიყვარული და ძალიან დიდი შემართებით უსმენდით ხოლმე აი ამ კონცერტებს და ვამაყობდით. და ვამაყობთ ეხლაც, რადგან მათ ტრადიციებზე იზრდებიან ჩვენი ახალგაზრდები. ის პატარა ახალი თაობა, რომელიც ალბათ სავარაუდოდ დღესაც წარდგებიან თქვენ წინაშე და ნახავთ ალბათონი ერთ-ერთი მართლაც გამორჩეული და შესანიშნავი კომპოზიტორი, შესანიშნავი ხელმძღვანელი, შესანიშნავი ადამიანი, მუსიკოსი, მართლაც მის შემოქმედებიდან, მის ხელმძღვანელობით ძალიან ბევრი ლამაზი თაობა აღსდილი. მინდა მოგილოცოთ სულ და დავტყვეთ დღევანდელი დღით. ერთი სამწუხარო და გულისწყევით მინდა მაინც არ შეიძლება რა უნიშნო, წეგან აღვნიშნე რომ ძალიან არ ვართ განებიღრებულები. როდესაც გეგმავდით და როდესაც დაიგეგმა ეს საღამო, ჩვენ ვფიქრობთ რომ თითოეულ მასწავლებელს, თითოეულ თქვენთანაც მოფერებოდით და გამოვიყავით თქვენთვის ყველასთვის განსაკუთრებით ადგილები რომ ყოფილიყო ჩვენი დარბაზი დატვირთული, მაგრამ წეგან უსკეროდი რომ საკმაოდ ბევრი მასწავლებელი ვაკლიათ. ეს ცოტა გულსადგენია, იმიტომ რომ ეს ხომ ჩვენთვის არის, ეს ხომ იმისთვის არის, რომ განვიმუხტოთ, პატივი ვიცეთ, დავაფასოთ დღევანდელი ჩვენი სტუმრები, ჩვენი ორგანიზატორები და ამიტომ საჭიროა ხოლმე, როდესაც ასეთ ღონისძიებას გეგმავთ, მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ მომბრძანდეთ და დავესწროთ აი ამ ლამაზ შემოქმედებით საღამოს. მინდა მიულოცო იუბილარი რომელიც ბატონ დავითს მიულოცოთ დღევანდელი დღე სიმბოლურია რომ მაგას დაემთხვა და უშუალოდ კიდევ დიდი შემოქმედებითი წინსვლა და ჯანმრთელობა. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო გია, უღრმესი მადლობა. მადლობა თითოეულ თქვენთანაც ქალბატონებო და ბატონებო მობრძანებისთვის. უღრმესი მადლობა, ჩემო მეგობრებო. ჩვენ ერთად უნდა ვიყვარდეს ერთმანეთი და ასე ერთიანობით, ურთიერთსიყვარულით, ურთიერთპატივისცემით გავიაროთ ის გზა, რომელსაც ჩვენი ცხოვრებისეული გზა ქვია. ერთი პატარა განცხადება მინდა გავაკეთო, მე თვითონ ტურიზმის განყოფილებას ხელმძღვანელობ. დღეს ჩემი მეგობრები არიან ბატონი ზურაბი და ბატონი დავით და მათმა მთხოვეს რომ მე გამეხსნა დღევანდელი საღამო, მე მათი თხოვნით მოვედი, ექტორე, მე საღამო არ მიმყავს, არც კონცერტი არ მიმყავს, უბრალოდ ჩემი გორელების სიყვარულით და ჩემი მეგობრების სიყვარულით მოვედი და დღეს თქვენს წინაშე წარვზდები.
მაგრამ ერთი პატარა განცხადება მინდა, მე ისედაც დაგპატიჟებთ, 27 სექტემბერი ტურიზმის მსოფლიო დღეა, იმის გამო რომ მძიმე დღეა აფხაზეთის დაცემის დღე ამავე დღეს არის ჯვართამაღლება, ჩვენ 26 მაისს დღის 3 საათზე, კიდევ ვიმეორებ, 26 მაისს დღის 3-ის ნახევარზე, ასე გორის ეთნოგრაფიულ მუზეუმში გავხსნით ბრწყინვალე გამოფენას. ძალიან ძვირფასი ნახატების გამოფენას, რომელიც ჩამოგვაქვს თბილისის ეროვნული მუზეუმიდან, ეროვნული გალერეიდან და მე გეპატიჟებით ყველას ამ ზეიმზე, ამ სურათების გალერეის გახსნის ზეიმზე გორის ეთნოგრაფიულ მუზეუმის ეზოში 26 სექტემბერს დღის 3-ის ნახევარზე გვეწვიეთ და ერთად აღნიშნოთ ტურიზმის მსოფლიო დღე. მინდა გითხრათ, რომ გამოფენა ერთი თვე გაგრძელდება. მე იმედი მაქვს ყველა სკოლა მივა და გამოფენის სლოგანია ემეგობრე მუზეუმს. და ასე მინდა ეს მონიძება მოხდეს. ეხლა კი თქვენთან ერთად ვნახოთ ვიდეო კლიპი, რომელიც ბატონმა ზურაბ ჩინჩალაძემ, უნიჭერესმა კომპოზიტორმა, რეჟისორმა, რა ვიცი, და ჩემმა დავითმა, უნიჭერესმა პოეტმა, მომღერალმა შექმნეს და ეს ამ კლიპის შემდეგ მე მაგ წარმოგიდგენ და მე თქვენთან ერთად ჩავდივარ დარბაზში. წარმატებები. ნახოთ კლიპი. პირობის თანახმად სცენაზე მინდა მოვიწვიო ჩვენი დღევანდელი შემოქმედებითი საღამოს რაინდები, ჩვენი ქვეყნის სასიკადულო შვილები, გამოჩენილი კომპოზიტორი უნიჭიერესი ზურაბ ჩინჩალაძე და ნიჭიერი პოეტი ჩვენი ბატონი დავით ქურიძე. გთხოვთ ბატონო. ერთხელ კიდევ
ბატონი დავით იუბილარი მიულოცოთ ერთხელ კიდევ ბატონ დავით იუბილეს. მადლობა მინდა უთხრა ჩვენ მეგობრებს, წარმატებები მინდა უსურვოთ თქვენთან ერთად. მადლობა მინდა უთხრა კონცერტის ყველა მონაწილეს, ქალბატონებებს და ბატონებს. ყველას მადლობა თქვენთან ერთად მეც ჩამოვალ დაბაში და ვნახავ კონცერტს და მომავალ შეხვედრამდე წარმატებები. სამშვიდობისა ძვირფასო გორელებო, მე და სურას შემოქმედებითი მეგობრობა დაიწყო გორში, იანერთას ყოფილ სასახლეში, ანსამბლიაში, მე გაგრძელდა მთელი ცხოვრების მანძილზე. იმ დროსაც კი, როდესაც მე საზღვარგარეთ ვიყავი, ან თვითონ იყო საზღვარგარეთ ერეთხოვა ჩვენ, მაგრამ წერდით სიმღერებს ბავშვებისთვის, დიდებისთვის და დღეს ჩვენი ასე ვთქვათ შემოქმედებითი საღამოც არის და დიდი მადლობა გორის მერიას და კულტურის სააგენტოს, რომ ხელი შეგვიწვეს ამ კონცერტის ორგანიზაციაში, გაკეთებაში და მოგცეთ საშუალება და რომ მოგლოცავთ თქვენთვის პედაგოგიკო, ლექტორებო და უბრალოდ საზოგადოება ახალი სასწავლო წლის დაწყება. ეხლა კი დავიწყებ მოდიში დავით სწორზე გილოცავ დამატების დღეს. ჩემი შემოქმედების და საერთოდ ცხოვრების ყველაზე საუკეთესო წლები ახალგაზრდობის გორში მაგატარებული ჩემ ლამაზ აიასთან. სულ იცახი, რომ ის ყველაზე ლამაზი წლები იყო. ეხლა დავუყენეთ, მაშინ პატარა ბიჭები ვიყავით და მეცინებოდა. როგორი ბიჭები ვიყავით და უკვე სიმერეში ვიყავით, მაგრამ უმეტმა ყველა დაამეროს, ახალგაზრდა მუცავა. აბა შეტაუკა. ლებს მომერებს, ეხლა ეს ბავშვი აია მეროდა და ეხლა მე მომერებს.
შენ საქართველოს გადაგვობა დაგშვენდებოდა ორანი გადადაგშვენდებოდა შენ სიტყვაზე ქალაქები შენდებოდა დადაიცებოდა უდაბნოში შვიათ ზამბოთი ებერებოდა დიდ საკვანს ასე მგოსანი მაგრამ სიყვარულს დადიდებას განაცხარი
Racnis lepši, a išleba budi umelis. Tani se, a girdeva čemi dilava. Როგორც დიავში, შენი თმელი ვთიან სინები. Sheni Ansipo Gadayinga Sheni Tualevi Eliswa Gadayinga Sheni Stardopsta Elis Sheni Gitara
Υπότιτλοι εγώ πρέπει σας ρωτήσω. Μονάκριβაზე ძნელი ალბათ ამ ფორმატ აღწერია. ნახავთ სკოლებას საზოგადოებრივ გავატარეს სამწუხაროდ. და ნიუ-იორკში და ლოს-ანჯელესში მომისრო კულის ოპერაციაც გამიგდა. რაღაც ცოტა უფრო ადრე პერიოდში სურათ თბილისში იყო, მე ნიუ-იორკში და ხოარო ამიწერეს და მომენატრე ლექსი დამეწერა. შენდაძე ლექსი მომენატრეო რაღაც სკოლთან მიწისთან. დავწერეთ ეს სიმღერა ამხეთენზე თვით. და მე ამას მეგობრობას ვიცი მოგნატრებია ყველას. მოგნატრებას და ყველას მაყურებელს ეს ავია ეგრეთ და ისევ შემთხვევით და ჩემ გამოსვლის წინ ჩემს ახალგაზრდა მეგობარს ჩემს ერთ-ერთ გადამჩენელს მე ორმაის მოხდი გორის რეანიმაციაში აიგეჭა ჩემი თვითმეტები სამწუხაროდ და უარი მითხრეს სამსახურზე თვითმეტებმა და რამდენიმე ექიმმა დიდი სიკეთის გამოსცნაცეს ჩემთან ხედავდა. ამ ექიმებს შორის იყო ბატონი ირაკლი მუხაშაური, ახლა ის დარბაზშია თავის ოჯახთან ერთად. დღეს გურიაში მებრძოლება კონცერტი შედგა. აბარების Thank you.
Es joven
That's
გაგვიხალისეთ და გაგვილამაზეთ შემოქმედებითი საღამო მადლობა.